ამ ხედებს ქვეყანაზე რა შეედრება. ციხეთ აძრები, სად ასულან ლოცვა ვედრებად. წევს ვეფხის ტყავზე საქართველო მზის წელხდომილი. თავს და სდგომია იალბუზი ხელაპყრობი. თითქო ლოცულობს, სად ახავრენს ხმათა ხავერდებს და საქართველოს ქეგრძელობას გამჩენს ავედრებს. ღვთის ვენახები, ღვთის ყანები, ღვთის გალავნები, ღვთის საფლავები, წმინდანების და ფალავნები. ზოგი ციხეა შეკივი, ზოგი გაფრები. ზოგ საუშვია ხომალდივით ნისლი აფრება. ზოგი მუშტია, მუქარაა, ზოგიც გინება, ალაყაფებით, ქონგურებით რომ იკბინება. ზოგი ამაყილილეოა, ზოგი გასროლა, ზოგიც შორიდან ცის და მიწის მოჩანს სასწორად. წლება მაიხულვა, იხვართქლა და ციხე შეება. ხავსად, დუმილად, ჭილყოვებად და ბუდეებად. ხლებსეთ გაფუნებ, ცხელ ჩაშელილი მოჩანჩქერემზე. ო ამ გოდლების, ქონგურების საჩეჩელებზე, მრავალი ზეცა დაიჩეჩა, დროშაც მრავალი, საქართველოზე, ღრუბელივით გადმომავალი. თვითონაც, მთელი საქართველო, ერთი ციხეა, და გინეწია მტერო, მაგრამ ვერ აგიღია. დიდება თქვენდა, თორესანო ბერო მამებო, თქვენ შეგინახავთ, ენა, ჯული, ერი სამეფო. წიგნებს უსხედხართ, ვენახდება ფოლიანტები და საქართველო, სულ სიკაჟებ გოლიათდები. ვინაც ააგონი კორწმინდა, სვეტი ცხოველი, დიდება მის ლანდს, მე არა ვარ მეტის მტყობნი. კედლებს ფრესკებად, შეხიზნულო წმინდა დედანო, ხვედრი თქვენებრი, აღარავის გადაეტანო. კურთხეული იყოს, ვინც გასწრეთ და კლდეში ვარძია, სულით განათდეს, ვინც აკვანი მისი არწია. ვინაც პირველად დაიმღერა ვეფხვი და მოყმე, იმ გუთნის დედას მზადა ვარ ვეყმო. კირითხურონო, კალატოზნო, ოსტატ შეგირდნო, თუ სადმე რამე ცოდვა ქონდეთ, ღმერთმა შეგინდოთ. მე აქ ვბინადრო, აქამწინავს ცხრა საუკუნე, სადო ფურებში ჩემი სუნთქვის ეკოც გუგუნე. გადამთიელი აქ ავ ჩეხე მეზღურე მეხრემა, აქ ჩავეგლისე გადამსხვრეულ ციხის ხერხემა. და ჟღალი ჩოხა, წვიმებმა რომ ამიტალახა, მე გავიხადე და ჩავაცვი ციხეს ბალახა. აქ ჩავინაცრე ამ გალავნებს შამბად შემოჩი, შავო მერცხალო, რომ ემღერა საქართველოში. დღეს სული ჩემი დასტრიალებს ციხის დირესა, და არწივივით ქონგურებზე კლანჭებს ილესავს. ვარ ისტორია, შეხიზნული ციხის ქვაკუთხეს, შთამომავალო, მე ციხოვნის სული აკურთხე. ო ციხის ნისლო, სუნთქვავ ჩემო და ფიქრო ჩემო, ციხის ნაჟულო, სისხლო ჩემო და ცრემლო ჩემო. ო ციხის ლოდო, ჩამოშლილო ჩამო მსხვრეულო, შენ ძვალო ჩემო, გატანჯულო ჩემო სხეულო. ო გოდოლბურჯი, გალავნებო ნაგებო მკვრივად, ნაბზარი რა, ყველა თქვენი ნაკაწრი მტკივა. გამისკდეს მიწა, თუ შებღალო, თუ გივერაგო, შენ საქართველოს ფარაბჯარო ჯაჭვის პერანგო. ეჰეი, სიმღერით ყელს იღადრავს შენი მგოსანი, ვაზით და ფრესკით ჩემი მხარე მარადიცნობა. და საქართველოს ციხეებზე ზის შუბოსანი, დგას მეციხოვნედ მარადისობა.